საქართველოში კორონავირუსის 4031 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. დღეიდან იზრდება სინოფარმის ვაქცინის პირველი დოზით ადმინისტრირება ვაქცინის დამატებით პარტიის მიღებამდე. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ინფორმაციით, შეზღუდვა არ ეხება იმ პირებს, ვინც პირველი დოზით აცილის ჯავშანი გააკეთა მიმდინარე წლის 27 აგვისტომდე ნებისმიერი მომდენო თარიღისთვის. აღსანიშნავია ისიც, რომ დღეს ჯანდაცვის სამინისტრომ დაიწყო ახალი პროექტი, რომელიც ავტობუსებში ვაქცინაციის ცენტრების განთავსებას გულისხმობს. ევროპაში არის ძალიან ბევრი დაბრენდილი ავტობუსი, სადაც მოქალაქეები იღებენ მომსახურებას და თავიანთ კუთვნილ ვაქცინაზე ხელმისაწვდომობას. ამისთვის გამოუკვეთეთ ის რაიონები, სადაც ვაქცინაციის ყველაზე ნაკლები ხელმისაწვდომობა იყო. განაცხადა ჯანდაცვის მინისტრმა ეკატერინე ტიკარაძემ. ამ დროისთვის საქართველოში კორონავირუსის 536202 შემთხვევა დადასტურებული, მათ შორის გამოჯამრთელდა 473502, გარდაიცვალა 7101 პაციენტი. ბოლო 24 საათის განმავლობაში საქართველოში კორონავირუსის 4128 ახალი შემთხვევა გამოვლინდა, 5611 პაციენტი გამოჯამრთელდა, 79 კი გარდაიცვალა. ტოპკოვჯიზე გამოქვეყნებული მონაცემებით, ბოლო 24 საათის განმავლობაში საქართველოში კორონავირუსის ისეთამდეგო 26418 ადამიანმა გაიკეთა. სულ ქვეყანაში 1.095.609 გაკეთდა. სრულად ვაქცინირებულია 345.315 ადამიანი. ფოთში ბოლო 24 საათის განმავლობაში კორონავირუსის 23 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. სულ ამ პერიოდისთვის რეგისტრირებულია 7006 შემთხვევა, გამოჯამრთელებულია 6464 პაციენტი, გარდაცვლილია 75. ფოთის ევქსის კლინიკაში იმყოფება COVID-40 პაციენტი, ფოთის კლინიკა ბომონში იმყოფება 45 COVID პაციენტი, მათ შორის 3 მძიმე.